პეკინის საზაფხულო სასახლე იჰეუანის სასახლე პეკინში მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი და ულამაზესი სამეფო ბაღია. იგი იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაშია შესული და ათასობით ტურისტს იზიდავს თავისი განსაცვიფრებელი არქიტექტურით, უძველესი ტრადიციებითა და ბუნებრივი სილამაზით. ახლა სწორედ აქ ვიმყოფები და თქვენს დაგათვალიერებინებთ აქაურობას, ასე რომ კარგად მოკალათდით და დავიწყეთ. ესეც მთავარი შესასვლელი. ხალხი არც თუ ისე ცოტა ჩანს. ბილეთები შეგიძლიათ შეიძინოთ როგორც ონლაინ, ისე ადგილზე. მე წინასწარ ონლაინ შეძენას გირჩევთ, რადგან განსაკუთრებით სეზონზე შესაძლოა ბილეთები აღარ იყოს. ბილეთის ფასრად შეეხება $7. ტერიტორია 300 ჰექტარზეა გადაჭიმული და მოიცავს ტბებს, ბაღებს, სასახლეებს. მას რამდენიმე შესასვლელი კარიბჭე აქვს. მე მთავარი კარიბჭიდან შემოვედი და პირველი სუჟოუს ბაზრის ქუჩაზე მოვხვდი, სადაც იმპერატორები და სამეფო ოჯახის წევრები გასართობად დადიოდნენ. სუჟოუს ბაზრის ქუჩა უძველესი ჩინური სავაჭრო ქუჩის რეპლიკაა. ის შექმნილია სუჟოუს, ჩინეთის სამხრეთული წყლის ქალაქის სტილში და გადაჭიმულია კუნმინგის ტბის გასწვრივ. ქუჩას ხის პატარა ხიდები, უძველესი არქიტექტურის შენობები და წყლის არხები ამშვენებს. აქ იმიტირებულია ტრადიციული ბაზარი, სადაც იმპერატორი და მისი ოჯახი გასართობად და სავაჭროდ დადიოდა. აქაურობის შექმნა კი ერთ ძალიან საინტერესო და რომანტიკულ ლეგენდას უკავშირდება. ლეგენდის მიხედვით, სუჟოუს ბაზრის ქუჩა იმპერატორმა ციანლუნმა შექმნა თავისი საყვარელი ქალისთვის, რომელიც სუჟოუდან იყო. ამბობენ, რომ ეს ქალი თავისი მშობლიური ქალაქის ნოსტალგიით იტანჯებოდა და ამიტომ იმპერატორმა გადაწყვიტა მისთვის სუჟოუს ბაზრის გარემო გაეცოცხლებინა პეკინში, საზაფხულო სასახლის ტერიტორიაზე. იმპერატორმა დეტალურად გაითვალისწინა სუჟოუს არხებისა და ბაზრების ტრადიციული სტილი. ქუჩაზე ააგეს პატარა არხები, ხის ხიდები და ტრადიციული ჩინური მაღაზიები, რომლებიც წყლის პირას მდებარეობს. ეს ყველაფერი კი იმისთვის, რომ მის საყვარელ ქალს თავი მშობლიურ ქალაქში ეკრძნო. საინტერესოა არა? მოკლედ, ამაზე ნაკლები მეორე ნახევარი არ უნდა აირჩიოთ, გოგოებო. ლეგენდა იმასაც ამბობს, რომ ეს პროექტი არამხოლოდ სიყვარულის გამოხატულება იყო, არამედ იმპერატორის უნარი შეექმნა სამეფო გარემო, სადაც ბედნიერებას უფევდა. დღეს სუჟოუს ბაზრის ქუჩა ტრადიციული ჩინური კულტურისა და ისტორიის სიმბოლოა, რომელიც იმპერატორის და მისი სიყვარულის ისტორიას ინახავს. ტურისტებს კი შეუძლიათ ამ ქუჩაზე ისეირნონ, დადგმდნენ ატმოსფეროთი და შეიძინონ ტრადიციული ხელნაკეთი ნივთები და სუვენირები. მოკლედ, აქაურობა ძველ ჩინურ ცხოვრების სტილსა და ისტორიაში გამოგზაურებთ. დავაგრძელოთ გზა. გრძელი სიცოცხლის გორა საზაფხულო სასახლის ცენტრალური ნაწილია. გორა, რომელიც 60 მეტრის სიმაღლეზეა, მნიშვნელოვან როლს თამაშობს სასახლის განლაგებასა და ესთეტიკაში. მის ფერდობზე განლაგებულია ბუდისტური ტაძრები, პაგოდები და პავილიონები, რომლებიც ჩინეთის ტრადიციულ არქიტექტურას და სიმბოლიზმს ასახავენ. უამრავი კიბია, ასე რომ მოემზადეთ ამისთვის. ამდენი საფეხურის ავლა კი მერწმუნეთ ნამდვილად ღირს. გორა ასევე სტრატეგიულად არის განლაგებული. ასულად ცოტა საფრთხილოა, რადგან არც თუ ისე მარტივი და კომფორტული კიბეების ავლა გიწევთ. ცოტა ლაშქრობის უნარებიცაა საჭირო. თუმცა თუ ბოლომდე ახვალთ, აქედან ულამაზესი ხედები იშლება საზაფხულო სასახლის სხვა ნაწილზეც. ხალხის რაოდენობა ნახეთ. ელეკი შეუპოვრად მიიწევს წინ, მისთვის ძალიან საინტერესო თავგადასავალი